Naționalului moțiraoba manifest valga muacărnă. Minsa manifest prostan muacăr, stacadris pasuc smirge, pe zganța de Balevan, habe și sunt secuțis. Acum ce va tuara 83 noiembrie, naționalului moțiraobi da pe vizire bis finali. Am tema de rame nimeni cuci, naționalului moțiraobi dar mă adgene în tal, mirdăt cam adă de sal misa ugrăt. Mașa se dres 82 noiembrie, 8 șabatit, atât că nu curăt, ca vizit fal sirtăt, mi-am gădat să mi s-a aptorit de trampoane, ma hofuz meșcugă, s-a gămi și tăpșa. Ევროკავშირის სტატუსი არ ეკუთვნის 35 წელს. არ უნდა და მაინც მოგცეს. ევროკავშირმა მურმანდუმბაძეს არ დაუჯერა. რას ფიქრობს დღეს მურმანდუმბაძე? პირდაპირი ჩართვით ემსახურეს საქართველოს ლიდერი უპასუხეს ჩვენს შეკითხვებს. Dar ce e vorba de un concretul? Adam Mieni, sau am de și de ce e vorba concretul de care sunt de partid? Domnul Gasca de Da, românist, tren abuciat, igdev, a fi resolvit partii Tevsta, ce nu trebuie să vezi bilete, vezi că trebuie să-mi trăiesc priori și masa când e spasa rău. Manifestul naționalul Mozdrova și de orat ca copilul partia, romlit lider sa, pretezia, strom helic cu pleba și un dabrunzmen, asta pire psnic Amelia Sta, bolos da bolos, armoci pe mian tuara ნაციონალური მოძრაობის რიგებიდან გარიცხულები დღეს მირდად ქამადაძე თავისუფალ სივრცეში. ოპოზიციაში ზოგი ბარიერის დაწევას ითხოვს, ზოგი წაწევას. ზოგისთვის კი ბარიერი პრობლემას არ წარმოადგენს. ხელისუფლებაში კი მიიჩნევენ, რომ პარტიას, რომელსაც 80.000 ამომრჩეველი არ ჰყავს, პოლიტიკას თავი უნდა გაანებოს და პოლიტიკურ პენსიაში გავიდეს. ხელისუფლების პოზიციით აჭარის უმაღლესი საბჭოს ვიცე-სპიკერი კიკი აროშიძე უპასუხეს ჩვენს შეკითხვებს. ხვდებით საღამოს 9-ზე თავისუფალ სივრცეში. Mașa se uite că interviul Mirdat Khamadadze sta naționalul imozrăobi sta armat genalta sa am și dobi sta mat robat gustit că mohodi da iga pita dece mesi monacele obas. Mașa se zalian scot adrodar, ce rame nime stati practiculat manifestista, tonul zeda sa uprob tkuni partia, tkuni pap apis taunș domarin, tkua minsk la sal muat eus, mirdat sa adres pastor, sta da sa pirit. Mă vei sta mirdit, madluba, gadec se mesi monacele obas. Zogadat, ce înseamnă ce vârsta, păi la stalian care gat guestimistul, nebismeri manifesti, romilis სულით კვეთებაც ერთობის სცენარი მიმართული უნდა ემსახურებოდეს პოზიციების დაახლოებას და მაქსიმალურად კომპრომისებს და შეთანხმებებს. სამწუხაროდ ეს მანიფესტი, რომლის 11 პუნქტი თავისი შინაარსით, თავისი რაღაცა მხატოვნად წარმოთქმით ყველაფერშივე თანხმები, საბოლოო ჯამში რამდენად იძლევა ერთობის გარანტიას, ეს მანიფესტი ამაზე საუბარი აქ ჩემია. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში რა მივიღეთ ამ მანიფესტის გამოქვეყნა, ეხლა სანამ თქვენთან შემოვიდოდი ეთერში, მანამ მოვასწარი თვალის გადავლება, სადაც ფაქტიურად ეს მანიფესტი უფრო ერთობას ემსახურება თუ უფრო იმ პოლიტსაბჭოს ლეგიტიმაციის აღიარებას ითხოვენ ჩვენგან, რომელიც ლეგიტიმაციასაც ჩვენ ეჭვის ქვეშ თავსებით სამართლიანად ვაყენებთ. Და ამაზე პასუხი არგუმენტირებული არ მოგვისმენია. Და ამ პრობლემის შესახებ თავად სააკაშვილმაც აღიარა ბოლო ჩართვაში და თქვა, რომ პოლიტსაბჭოშიო, ანუ ეს გვერდზე და გაწეული ხალხი თუ დაბრუნდება, პოლიტსაბჭო უფრო ლეგიტიმური იქნებაო. მაგრამ როდესაც ესაც არ არის გათვალისწინებული და პირდაპირ ხაზგასმით რამოდენიმეჯერ ბოლო პუნქტებში მიუთითებენ, რომ ხელმომწერები აღიარებენ, რომ პოლიტსაბჭოსთან არავითარ ლეგიტიმაციასთან პრეტენზია არ აქვს, ეს ხო რაღაცა საბოლოო ჯამში ეს მანიფესტი ხო უფრო ამის გაправებას ემსახურება, ვიდრე მართლა ერთობას. იმიტომ რომ ის 11 პუნქტი ჩემთვის მოსაწონია. დიახ, ვარდების რევოლუციის შემოქმედებას და როგორც მონაპოვარს საქართველოს ხალხისას არავინ არ უარყოფს. Და იმ წარმატებულ რეფორმებს არავინ არ უარყოფს. ის რომ ჩვენ ევროპული ქვეყანა უნდა გავხდეთ, ამისთვის ვიბრძვით ყველა და ხალხი გამოვიდა 150.000-ზე მეტი ადამიანი გამოვიდა ქუჩაში, ხო? ამასაც ხო არავინ არ უარყოფს. ის რომ ამ ქვეყანაში სამართლიანობა გვინდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც არის 11 პუნქტი. ხო, ამას არავინ არ უარყოფს. უბრალოდ ჩვენ ხომ საბოლოო ჯამში შიგნით შეუთანხმებლობა გვაქვს
იმიტომ რომ ეს როგორ მიიღწევა ამ გზაზე და ამ სტრატეგიაზე ვერ თანხმდებით. Da, politica, ახალი მენეჯმენტი ნაციონალური მოძრაობისაც თავაზობს, ეს არ არის ბიზნეს იუანიშვილის და ქართული ოცნების დამარცხების ფორმულა. Magazinul meu, ce n-am adus cu asta, ce n-tu dres, adamienii pe obne bitor, martela, sulle bebe, cuțir de ba, ce n-am adamienii pe unda gawa gebino, tot sulle bebe, rogurt, armă cu idgenia, martela, dar ce n-am amis gan hortele ba, ramdine bulls, fele bebe, tot sa amas lambo. Dar rogurt, ce n-am ce n-am ce veli rom, naționalul muzorobis managementi, dacă dros ert, gan schade ba, sac etep, sajarot, magram, gan, adas cu etile bebe, sparamis ken, guapi crebinips. Ხო, ეს ევროპულობა არ არის საბოლოო ჯამში, ჩემი აზრით. ასეთ პოლიტიკურ მოცემულობას ევროპა არ ელოდება ჩვენგან. თუ გვინდა, რომ ჩვენ წევრები გავხდეთ ევროპის, ხო? და თუ ჩვენ საზოგადოებას ვეუბნებით, რომ ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლა არის გზა ევროპის კავშირის წევრობისკენ, ან უბრალოდ ევროკავშირის წევრები ხდებით ჩვენ, ჩვენ ეს ჩვენი შიგნით გადაწყვეტილებებით ჩვენ ამას უნდა ვასწრებდეთ და ამას უნდა ვაჩვენებდეთ საზოგადოებას. და სამწუხაროდ ამის გარანტიები არ არსებობს. ხვალ რომ ვიღაცას არ მოუნდება ისევე როგორც მოუნდა მაგალითად ლევან გორგილაძის, როიმ დვალის, ელიზა ეფაძის, შორნ აბაშიძის ციებიდან ამოღება ხალხი რომელიც დღეს ბათუმის საკრებულოს წევრები უნდა იყვნენ. ეს რო ხვალ არ განმეორდება, ამას რო კიდე ვიღაცა არ მოინდომებს, ხვალ და ამას არ გააკეთებს. ეს რითია დაზღვეული, ეს არ ჩანს. Და ამაზე საერთოდ საუბარიც არ ყოფილა მაშინ, როდესაც ჩვენმა გუნდმა შესთავაზა გამოსავალი ამ კრიზისში, თუ რა იქნებოდა, ნდობის ჯგუფთან დაკავშირებით ნიკამელიას განცხადებას გულისხმობ, რომელსაც ჩვენი ამომრჩევლების, აქტიური ამომრჩევლების 40,000-მდე ამომრჩეველმა საჯაროდ ხარი დაუჭირა ამ საკითხს და ამას ამ ხალხის ინტერესები არ არის აქ ასახული. Dar odată ce ultimatum suteneb sau judecătorii adamnii ne spun unde este unde este ro, este ultimatum concretul săhel de guarepski aruncat. Am adamnii ne suteneb, zvizet de gaz național. როგორც ახლა თქვენი შეფასებიდან ვისმენ, არმოვაწე თუ ამანიფესტ საბოლოო ჯამში ხელს ასე უნდა ვივარაუდო. საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მე მგონია, რომ პოლიტიკა თავისუფალი ადამიანებისგან ვისაც ზისტი ჯერა და ამ როგორ წარმოუდგენია პოლიტიკაში ცხოვრება და იღებს შესაბამის გადაწყვეტილებას, ასეთი ადამიანებისგან უნდა შედგებოდეს. Da, ეს გადაწყვეტილებაც ყველა ინდივიდუალურად იქნება მიღებული, თუმცა მე კონსულტაციებს ვაპირებ ჩემს მეგობრებთან, პირადად მე ზუსტად იმ პრობლემების გამო, რადგან მთელი ამ ხნის განმავლობაში ვისაუბრეთ ჩვენს ეთერში, მე ძალიან გამიჭირდება, რომ ამას ხელი მოვაწყოთ. Და თქვენ არაფერთ ერთადერთი, ვინც თქვათ აი ამ თემაზე, რა თემაზე ახლა თქვენ საუბრობთ, მუდმივად მიდის, რომ ამ 10 თვის განმავლობაში რაც ბატონი ხაბეიშვილი არის თავმჯდომარე, რომ პრობლემებია პარტიაში, რომ არ იმართება, თქვათ ხაბეიშვილისგან და იმართება სხვებისგან, მაგალითად იყო რამდენიმე გვარი ხო, კესერას ერთხელ მერაბიშვილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში აი ეს დაპირისპირება დასრულდება, იქნება ეს ამ დღეებში ფინალი და გავიგებთ, მოდიხართ, თუ რჩებით, თუ რა გეგმები გაქვთ, როდის გაიგებთ საზოგადოება თქვენი ამომრჩეველიც, ხო, ვინც თქვათ გადაუწყვეტელია ჯერ რას აპირებს, ხო, თქვათ ნიკამელიას ფლანგი, ეს ხალხი უნდა გამოყოთ თქვენ არჩევნებამდე, არა? ამ ეს ხალხი ხო არის დაბნეული ახლა არიციან ადამიანებმა რა უნდა გააკეთოთ? ამ ხალხს რას ეუბნები თქვენ? საბოლოო ჯამში ეს არის თუ საკითხი ეს რახან ასე დაისვა მათ შორის თავმჯდომარის მხრიდან, რომ ვინც მოაწერს, ვინც არა და დარჩება მიღმა და ბლის ბილეთებით და მსგავსი რაღაც აი მართლა მიუღებელი ვორდინგით გვესაუბრა თან ერთობის პარალელურად, ეს ხო ნიშნავს, რომ არავითარი ერთობა არ არის, უზურალოდ ფორმალობისთვის ერთობაზე საუბრობენ, თორე მართლა შინაარსი ერთობა რომ იმის გეგმა ხო არ არის ეს ერთერთი ეს ეგ არ არის თუ გაერთიანებს მართლა ხო როგორც ხაბეიშვილს წარმოუდგენია პოლიტიკოსობა ხო მართლა პარტბილეთი არ არის აქ ხო ის არის რომ შენ ამომრჩეველს მართლა რას ეუბნები რიგ ჯერა რა გინდა საერთოდ ამ საქმეს როცა აკეთებ ამ საქმეში რას თავაზობ შენს ამომრჩეველს აი როგორ ქვეყანას თავაზობ კაი სტუდია ქართული ოცნება გავიგეთ ხო ამაზე შეთანხმებულია ქართული საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი. უბრალოდ ქართული ოცნება რჩება ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ოპოზიცია ვერ სთავაზობს გასაგებ ალტერნატივას, რომ უკეთესი იქნება. უკეთესობა უნდა შესთავაზოს. უკეთესობა თუ შენ შიგნით უსამართლობაზე თვალს დახუჭ ფორმალური ერთობის გამო.
ხო, ეს ხო უკეთესობას არ მოხდა. მე მგონია, რომ პრობლემის გადაჭრა ჩემი აზრით ხდება, მით უმეტეს პოლიტიკაში. პრობლემის მართლა საჯაროდ უნდა ვაღიაროთ. რა იყო პრობლემა? გულწრფელად, ოღონდ ერთმანეთის ნიშნის მოგებით თვით კი არ უნდა გამოვიყენოთ და რაღაც თითის გაშვერისთვის. უბრალოდ მართლა გულწრფელად ვაღიაროთ, რა ქონდა პრობლემა? რატო იყო მართლა ლევან გორგილაძე ეს ხალხი ბათუმის საკრებულოს წიებიდან ამოღებული? მართლა რა მოხდა პოლიცაბჭოდან ასეთი დამსახურებული ხალხი რომ გაუშვეს? ეს არ იყო განმარტება. მაშინ ხო ამას ჩვენ ხო ამას ამბობთ რომ მაშინ მტკიცებულება უნდა დაიდოს ახლა ხო ამ საკითხთან დაკავშირებით ერთი საჯარო განცხადება ან ერთი Facebook პოსტი ან ბოლო-ბოლო მოწმე მოიყვანეთ ხო მე ამაზეც ვიხუმრე მაგრამ ხო ეს არ იდებოდა ახლა ამასაც რო აკეთებ მაშინ ხო რა ვიღა რაღაცით ამომრჩეველი შენ ქართულ ოცნებას გამსგავსებს ქართულ ოცნებაც ხო ეგ არის პროპაგანდა გესროლოს დაგაბრალოს ხო თუ ამას გულისხმობთ რო ლანძღავდნენ იმიტომ რომ აქ თქვენ კრიტიკა ეძებს რაც ვისაუბრე მე ჩემი აზრით თვლი რომ მართლა არავის არ ულანძღავ პირიქით გულწრფელად უხსნე ამომრჩეველს პრობლემას საფრთხე. ანუ უნდა ჩავთვალოთ რომ თუ ხელს არ მოაწერთ ხაბეიშვილის განცხადებიდან გამომდინარე საკადრის პასუხს მიიღებენო პრაქტიკულად მიანიშნა რომ თქვენ ანუ ფორმალურადაც აღარ დარჩებით ხო ნაციონალურ მოძრაობაში და ამას ავტომატურ რეჟიმში გააკეთებენ როგორც ჩანს ხო? ხო უკვე ეგ ახლა ფორმალური ნაწილის გადაწყვეტა საკითხი რადგან ასე დასწრო ფორმალური ნაწილის როგორ გადაწყვეტა ამას ჩემთვის არსებით მნიშვნელობა მართლა არ აქვს. ეგ უკვე ფორმალობაა. იქ სადაც იდეური და რაღაცა მთავარი ღირებულებითი განსხვავება შეუძლებელია რაღაც საკითხზე ამ დიდ ბრძოლაში ერთად გახვიდე, როდესაც გიგრძნია რომ გადამწყვეტ მომენტში არასტორი საკითხებიდან ამბები გადაგვიდა. მე მინდა რომ ეს დამთავრდეს ქართულ პოლიტიკაში. შეკება გამოიო, შეკება მიიღო ხაბეიშვილმა ყოფილი პრეზიდენტისგან რომ აი რეგიონალურ ასე ვთქვათ ოფისებში რომ წარმატებით მუშაობს ხაბეიშვილი ჩვენ ახლა აჭარაში ვიმყოფებით ხო? აჭარის სტუდიიდან მიდის ეს გადაცემა. აი თუნდაც აჭარის რეგიონზე რომ ვისაუბროთ, რა წარმატებები აქვს აი ნაციონალურ მოძრაობას აქვს რაც ხაბეიშვილი არის. ხო, არ ვიცი, მოკლედ მე საბოლოო ჯამში არ მინდა ზოგადად მიხეილ სააკაშვილის განცხადებებს გამოვეხმაურო, იმიტომ რომ მართლა არ მინდა რომ ვიღაცა მე ეს სპეკულაციის საგნათ აქციოს რო აი რა რა. ყოველში არის რომ სხვათაშორის ამას ვამბობ, ამიტომ ვამბობ, ზუსტად მეც ვამბობ მაგას რომ მე ვთვლი რომ ეს ადამიანი არის ფორმატ ყოველში. შესაბამისად, არ ვთვლი რომ რაღაც პოლემიკაში და დისკუსიაში შევიდე და აქედან უმტკიცო ან უხსნა რაღაცები, იმიტომ რომ ჩვენი თავარი ამოცანა მართლა ფოკუსის გასწორება უნდა იყოს და ფოკუსის გასწორება არის როგორ უნდა დავამართოთ ქართული ოცნება და ქართულ ოცნებას ამარცხებს ერთობა, ოღონდ ერთობა მართლა შინაარსზე, რაღაც კონკრეტულ შეხედულებებზე და ღირებულებებზე და არა ფორმალურ, იმიტომ რომ შესაძაც ფორმალურ, აი მართლა რომ ავდგეთ, აი ახლა ამორჩევს მაგალითისთვის რომ ვიყვანოთ, რომ კარგი დავხუჭეთ თვალი ამ ყველაფერზე და ვაღიარეთ, მოვაწერეთ ამ მანიფესტს ხელი. ხვალ რო კიდე ხალხი გარიცხონ, მე რა ხდება? ხომ ეს არაფრით არის ზღובה. ამაზე ხო არავინ არ საუბრობს. პრობლემა, ამიტომ ამბობ რომ თუ პრობლემას არ ვაღიარებთ და არ განსაზღვრავთ შემდგომ თამაშის წესებს, როგორ უნდა გავაგრძელოთ მოძრაობა, მანამდე ერთობა შეუძლებელია. მანამდე ყველა ერთობა ფორმალურია და ნებისმიერ დროს ხალხთვალოთების საქმეა. თქვენ ავტომატურ რეჟიმში არ მოაწერეთ ამას და გარიცხულები ხართ. თქვენ ერთად ეთია ხართ, ხო? თუნდაც აი რო ვიმსჯელოთ აქ ნაციონალური მოძრაობის დეპუტაცია ვთქვათ მარტო უმაღლეს საბჭოში ხო არა ბათუმის საკრებულოში რას ურას მიიღებს ვთქვათ ნაციონალური მოძრაობა ის დეპუტაცია ახლა ვინც არის წარმომადგენლები თუნდაც ბათუმის საკრებულოში ეს შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ თქვენი ფლანგი არის უმრავლესობა და შეიძლება რომ დაეშალოს ნაციონალური მოძრაობა საკფაქცია თუ მოხდება ეს გარიცხვა მოკლედ ყოველი შემთხვევისთვის მაგ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ გაცხადებული გვაქვს და კიდე ერთხელ მეორე ფორმა მე იმიტომ ამ გუნჩი ამ ადამიანებთან ერთად რო აქ ადამიანები ინდივიდუალურად იღებს ყველა გადაწყვეტილებას. არა, მართლა ინდივიდუალურად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ყველა ადამიანმა. იმიტომ რომ მე მართლა ასეთი ადამიანების ერთობით მგონია გამარჯვება. თუ ადამიანი რაღაცა გადაწყვეტილებას იღებს რაღაცის გამო, აი რაღაც მართლა რაღაცის აი როგორც ხდება ან ფინანსური თუ რაღაც მატერიალური და ამიტომ გამოიღებ გადაწყვეტა. იქო და მაგას თქვა, ვისაც ჯერ ანუ მე წარმომიდგენია რომ სიმართლე არის ამ ხარეს. ვინც ხედავს რომ სიმართლე ამ ხარეს არის, ის ადამიანები მინდა რომ იდგეს და იმ ადამიანებთან ერთად მინდა ბრძოლა, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ნებისმიერ დროს თუ ადამიანს არ გჯერა ამ ბრძოლის რაში არის
და ისე მოდის ჩვენთან ერთად ნებისმიერ დროს ეს შეიძლება ბრძოლისთვის უფრო დამაბრკოლებელი აღმოჩნდეს. ამიტომ მე ისეთ ადამიანებს მივესალმები ზოგადად ქართულ პოლიტიკაში, ვინც დამოუკიდებლად იღებენ გადაწყვეტილებას, თუნდაც შეიძლება უშვებდნენ შეცდომებს, მაგრამ შეცდომის აღიარება შეეძლოთ და პასუხისმგებლობის აღება ჩემი აზრით პოლიტიკოსის მთავარი ამოცანა, მათ შორის მისმიერ დაშვებულ შეცდომაზე. Tu ჩვენ შეგვიძლია რომ საზოგადოებას შევთავაზოთ ასეთ საკითხები, ასეთი მიმართულებით ფლა და რაღაც ამ ღირებულებების ირგვლივ შეთანხმება რომ სიტყვას აქვს ფასი, შეთანხმებას აქვს ფასი, რომ თუ ამას ვინმე არღვევს, იმან უნდა გადაიხადოს პოლიტიკური ფასი და ასე შემდეგ. Ხო, მაშინ ერთობა შესაძლებელია არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის ჩემს ამ მეგობრებთან, რომლებთან ერთადაც გუშინ ერთ გუნდად ვიბრძოლებ. არამედ სხვა პროდასავლურ პოლიტიკურ ძალებთანაც ბუნებრივია, მაგრამ თუ არ ვიცით რაზე ვთანხმდებით, საბოლოო ჯამში ერთობაზე ვართ, მაგრამ აი ბიზინა მე უნდა დავამარცხოთ. კი, ვიცით, მაგრამ ჩვენ ამბობთ, რომ ინდივიდუალურად უნდა მიიღოს ყველა ადამიანმა გადაწყვეტილება, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ აი ამ ხნის განმავლობაში, რაც ეს ჩიდა დაპირისპირება არის ჩვენს პარტიაში, არის ნაწილი სხვაგან და ნაწილი სხვაგან, ხო? ის ნაწილი, რომელსაც თქვათ, თქვენ მარტო ხომ არა ხართ, თქვენს თანამოაზრეებთან, თანაგუნდელებთან ერთად ხართ, ხო? ანუ ეს ადამიანები, ვინც ამ დროისათვის იმყოფებიან ბათუმის საკრებულოში, თუნდაც ვიდანაც დიდი ქალაქია და მნიშვნელობა აქვს, სადიხება ეს დეპუტაცია, შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ხაბეიშვილს აქ ფრაქცია აღარ ჰქონდეს ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ რამდენადაც ცნობილი არის, ძალიან ბევრი დეპუტატი წარმოადგენს იმ ფლანგს, რომელშიც იმყოფები თქვენს, ხო? ხო და მაგას რომ ხო, ხო წინასწარ ხო გაქვთ კონსტატაციები? არა, უყურეთ, წინასწარ რა კონსტატაციები გვაქვს გავლილი და ადამიანები ჩვენ ზოგადად ვსაუბრობთ რა საჯაროდ რა როგორ მიგვაჩნია. მე რაც მგონია, ის დავხსენე. დანარჩენი ის საკრებულოსთან დაკავშირებით მე განცხადებას არ გავაკეთებ და არც ერთ საკრებულოს წევრს, ჩემს კოლეგას მე არ ვაკადრებ აქედან. თქვენ მომდით მათ ნაცვლად ვისაუბრო. არა, აქ ინდივიდუალურად მიღებული გადაწყვეტილებების შემდეგ რაც თქვენ ახსენეთ, ორივე ვარიანტი და ორივე სცენარი შესაძლებელია. ანუ შესაძლებელია თეორიულად ორივე შესაძლებელია. ეს ამას ხედავს საზოგადოება. ეს ისედაც იცის, მაგრამ ის რომ ეს გადაწყვეტილება იქნება მიღებული ან არ იქნება, ან საერთოდ ამაზე მიდის ახლა მსჯელობა თუ არ მიდის და ამასთან დაკავშირებით მე საჯარო საკრებულოს ყავს ძალიან ღირსეული წარმომადგენლები ნებისმიერ მათგანთან, შეგიძლიათ პირადად დაუსვათ კითხვები და ისინი გასცემენ. გასაგებია. გასაგებია, მაგრამ შეხედეთ, ეს წელზე ნაკლები არის, ხო? 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები მოდის პრაქტიკულად ისე გაივლის ეს დრო. ისე გაივლის ეს დრო, რომ ძალიან მალე მივალთ ოქტომბრამდე, ხო? აი, თუ მოხდა ისე, რომ აღმოჩნდით ნაციონალური მოძრაობის გარეთ, აი რა რესურსი გაქვთ აი ადამიანებს, ვინც არ იზიარებთ ხაბეიშვილის მოსაზრებებს, იმ გადაწყვეტილებებს, ვინც რასაც იღებს ახლა? თქვენ აი მით უმეტეს 25%-იანი ბარიერი არის დაწესებული. შესაძლებელია რომ თქვენი ფლანგი აღმოჩნდეს რომელიმე პარტიასთან. ამის დასწრებას აძლევთ თუ იბრძოლებთ თავკეთ თუ აღმოჩნდეთ ახლა პარტიის გარეშე? თავარი არ არის ჩემი აზრით, რაც ჩვენ გვაქვს და რაც ზოგადად დღეს ქართულ პოლიტიკას სჭირდება აი ამ ქართული ოცნების დასამარცხებლად არის მართლა გულწრფელი სიმართლის ლაპარაკი საკუთარ მოსახლეობასთან და შენი რაღაცა პოლიტიკოსის მიერ გაცემული სიტყვის ფასი უნდა იყოს, რომ ანუ თუ ის პოლიტიკოსი საჯაროდ გაცემული პირობას არ ღვევს, განსაზღვრიათ, მან უნდა გადაიხადოს პოლიტიკური ფასი. თუ ჩვენ რაღაც ამას ვიყენებთ მთავარ იარაღად, ეს არის ყველაზე დიდი იარაღი. და მე მგონია, რომ დღეს ყველაზე მთავარ იარაღი ქართული ოცნების წინააღმდეგ, რაშიც დიდი უპირატესობა აქვს პროდასავლურ ოპოზიციას, ჩემი აზრით არის ეს, რომ ჩვენ რაღაც ამ თამაშის წესებზე უნდა შევთანხმდეთ. ხოსა ხალხს უთხრათ, რომ ჩვენ ერთად მიუხედავად ჩვენი განსხვავებების, აი მაგალითად კონკრეტულ საკითხზე, რა ქვეყანაში გვჭირდება მართლმსაჯულების ძირეული რეფორმა, რაზეც დგას და უნდა იდგეს დემოკრატიულ ქვეყნებში მთელი ეკონომიკა, ეს ძირეული რეფორმა რო გვჭირდება, როგორ წარმოგვიდგენი ამის გაკეთება? თუ ჩვენ ამ ერთ საკითხზე შეთანხმებას მაინც მოახერხებ მთელი ოპოზიცია, აი ეს არის ერთობის ნაწილი, რასაც ხალხს შეგვიძლია აუხსნათ, რომ ჩვენ მიუხედავად ჩვენი განსხვავებებისა, შეგვიძლია ერთად, მათ შორის თავრობაში კოალიციურად, აი ასე მართოთ პროცესები ქვეყანაში. რაც ნიშნავს, რომ ადამიანი, რომელიც უჭერს, რომელსაც უნდა ცვლილება, მას ცვლილება უნდა არა ცვლილებისთვის ან ქაოსისთვის, არამედ ცვლილება უნდა უკეთესობისთვის. ბუნებრივია, ყველა ადამიანთან ცვლილება ასოცირდება უკეთესობასთან. და თუ ეს ადამიანი უკეთესობას ვერ ხედავს, ანუ გარანტირებულად ხელშესახებად ვერ გძნობს
მაშინ ბუნე შეიძლება მან თავი შეიკავოს ფილებისგან და მოცემული ვითარება აირჩიოს და აქ ქართულმა პროპაგანდამ აჯობოს დაარწმუნოს რომ აი რაღაცა ვისთან გამორიცხავთ გასაგებია ფილოსოფიების და თქვენი პოზიცია ერთმანეთის მიმართ ვინსთან გამორიცხავთ ქართული ოცნების გარდა თანამშრომლობას თუ ცალკე აღმოჩნდით გეგულებათ ასეთი ვისთანაც ყველა პროდასტავლურ ოპოზიციასთან თანამშრომლობისთვის მზადო არ გახარიასთან მათ შორის ყველა პროდასტავლურ ოპოზიციურ პარტიასთან თანამშრომლობისთვის მზადო არ მათ შორის მნიშვნელოვანი ორმხრივ კომპრომისებისთვისაც თუ ჩვენ გვეცოდინება საბოლოო ჯამში რისთვის დგავართ ერთად და რას ვაკეთებთ მაგალითად თუ შევთანხმდებით ჩვენ რომ ამ ქვეყანას მართლა ჭირდება მართლმსაჯულების რეფორმა, ძალაუფლების დეცენტრალიზაცია, ანუ ხალხი როგორ ჩავრთოთ გადაწყვეტილებების მიღება მართლმსაჯულებად. რა სახი თანამშრომლობაზეა საუბარი? კიდევ ერთ რაღაცა პარტნიორობაზე თუ შესაძლებელია ერთიანისტიები და ასე. არა, მოდი, რაღაცა მე გასწრისვა ხო თქვენ საკეთს რა რაღაცა სკანდალზე ვეთქვით. სკანდალზე ამიტომ მინდა ახსნა რომ არავითარ რაღაც ერთიანსტიებს ჰქონია მხედველობაში. პირველში, მათ შორის თუნდაც ერთიანსტია, ბლოკია თუ რაღაც კონფიგურაცია, არის ეს არის ინსტრუმენტი იმისთვის, რომ შენ მიზანს და შედეგს მიაღწიო, ხო? სანამ სიებამდე ან ბლოკებამდე ან რაღაცამდე მივა საკითხი, ჯერ უნდა გავირკვეთ, რომ რა გვაქვს საერთოდ, რა გვინდა, რა გვაქვს საერთო, რა შეგვიძლია, რა საკითხებში შეგვიძლია თანამშრომლობა. მე მგონია, რომ ამ ქვეყანაში ყველა პოლიტიკური, პროდასტავრული პოლიტიკური ზალა ხაზგასმით აღნიშნავს, რომ ქვეყანაში არ არის სამართლიანი წესები. სწორედ ფარცხალაძე ჰყავს, რომელიც იღებს იმ გადაწყვეტილებებს ქვეყანაში, რომ თვითონ განკარგავს ყველაფერს და რუსეთისთან, ნუ ეს ყველაფერი რომ გახარიათ არ გამორიცხავს და უნდა მიუტოთ იმ აქციის დარბევა, გახარია ეს დასამუშავებელი. აი მაგას კი არ ვამბობ. აი ყურესად მივდივართ, მაინც რაღაცა სკანდალისკენ მივდივართ. მე თუ ჩვენ შევთანხმდებით, რომ ამ ქვეყანაში ჭირდება მართლა თავისუფალის სასამართლო, თავისუფალი მართლმსაჯულება. აი მე დაშერო რაღაცასში ვერ თანხმდებოდეთ, ვახო პრეტენზიები რო გქონდეს. მაგრამ ამ პრეტენზიები, ეს პრეტენზიები ხდება მუდამ, იმიტომ რომ არ არსებობს ქვეყანაში ინსტიტუციას, რომელიც გადაწყვეტს ამ პრობლემას, რომ და რომელსაც ექნება ჩემი და შენი ნდობაც, განსხვავებული მხარის ნდობაც. შესაბამისად, მოდი სანამ ჩვენ ერთმანეთთან პრეტენზიებს გავარჩევდეთ, იქნებ, ხო და მაგას ვამბობ, ნებისმიერ კონკრეტულ თემას გავარჩევდეთ, მე მგონია რომ ჯერ ჩვენ შევთანხმდეთ ეს ვის ვანდოთ ამ საკითხის გარჩევა. ვინ გადაწყვეტს? აი ახლა გახარიას თუ ჩემთან აქვს პრეტენზია, ან მე მაქვს გახარიას პარტიასთან პრეტენზია, ეს მურუსიძის სასამართლოში რო არ უნდა გაირჩეს, მეც ვიცი და გახარია მაწი. გახარია იყო პრემიერ-მინისტრი და თუ ხო და მაგას ვამბობ, ხო და მაგას უნდა იცოდეს, ხო? ხო და მაგას ვამბობ. დღეს ხო და ამას ვამბობ, რომ დღეს ჩვენ თუ დავიწყებთ, აი გახარიასთან თანამშრომლობა როგორ წარმოგვიდგინე, თუ დავიწყებთ მე და მაგალითად ბატონი გახარიასთან ნებისმიერი პროდასტავრული ოპოზიციური პარტია რომ მოდი დავწყეთ აქა და შევთანხმდეთ ყველა ერთად როგორი სასამართლო გვინდა ქვეყანაში. ამაზე საუბარს თუ დავიწყებთ, ბუნებრივია მე დავჯდები ხა და ამ საკითხზე საუბარს დავიწყებ. ძველი ცოდვებს ამ საკითხზე. არა ხო და მაგას ვამბობ, ძველი ცოდვები თუ ჩვენ ახლა ძველ ცოდვებზე მივდივართ, ბრავ. ამ ძველ ცოდვებს აბრალებს გახარია თავის ამ მრჩეველს არწმუნებს, რომ ეს ცოდვები არის ჩვენი. ჩვენ კიდე და თელმა საზოგადოების დიდმა ნაწილმა უფრო იცის, რომ და დარწმუნებულია, რომ აქ ზახარიასთან კითხვები არსებობს. შესაბამისად, ეს კითხვები სადღაც ხომნა დაისწვას. მაგრამ არ ვიცით სად დავსვათ, სასამართლო არ გვაქვს, გაგვიგე, გაიგევა ხო რა ზეა საუბარი. ამიტომ ვიდრე ზახარიასთან მე ამ კითხვებს დავსვამ და საქმეს გავარჩევ, მინდა რომ ჯერ შევთანხმდე მასთან, რომ მოდი სად დავსვათ ეს კითხვები, რომელსაც შენ ცემდობი და მე. ანუ როგორი სასამართლო გავაკეთოთ? მოდი ამაზე დავილაპარაკოთ. ჯერ სანამ ჩვენ პრობლემას გადავწყვეტთ, ერთმანეთს საქმეს გავურჩევთ. მოდი ასე რა. როდის ხელისუფლება ამ მაგას ვამბობ, რომ ახლა ოპოზიცია, მათ შორის მთელი პროდასავლური ოპოზიცია, ასეთ ფუნდამენტურ საკითხზე, რომელიც არის ქვეყნის მთავარი პრობლემა, რის გამოც ქვეყანაში არის სიღარიბე, იმიტომ რომ სამართლიანი თამაშის წესები არ არის და ვიღაც ტიპები არიან, რომლებსაც ძალაუფლება აქვს ხელში ჩაგდებული და იტაცებენ ამ ყველაფერს და თავისი წესები აქვს. ეს წესები უნდა შეიცვალოს და ყველასთვის ერთიანი წესი უნდა არსებობდეს ქვეყანაში, რომელიც წესზე მაღლაც არ უნდა იდგეს არავინ, არც ოპოზიციიდან, არც ხელისუფლებიდან და საერთოდ არავინ.
ეს თუ ყველა და ეს ამ წესების შექმნა როგორც არ მოგვიდგენია, ამაზე გახარიასთან სასაუბროთაც მზად ვარ. ლელოსთანაც, ირჩთანაც და ყველასთან. აი ამას გულისხმობთ თანამშრომლობაში და თუ ჩვენ აქ ეს იქნება თან პარალელურად პროცესი, რომელიც თავრობაშიც ზუსტად აი თანამშრომლობა ამ კონფიგურაციით ამოცემულობით გაგრძელდება. ანუ თუ თემებზე, კონკრეტულ თემებზე ჩამოყალიბდებით, შემდეგ შესაძლებელია მიხვიდეთ საერთო სიებამდეც. მანამდე უნდა ჩამოყალიბდეთ სხვა თემებზე. ხო, საერთო მანამდე საერთო სიაზე საუბარს მე არ განვიხილავ და არ ფლის. ძალიან კარგად რო არის დაინახე. ხოტა შეიძლება და ამიტომ უნდა ვიჩქაროთ მაგიმართულებით, მაგრამ სიების განხილვას მე არ ფლი. ამ წუთში მიზანშეწყვეტა. რა იმიტომ რომ სიებზე რო დაიწყოს ფიქრი და საუბარი, უნდა ვიცოდე ამ სიას მინიმუმ თეორიულად წარმოვიდგინო, მაინც რომ ვისთანერთაც უნდა ვაკეთებდე, ხო, მაგრამ თუ არ ვიცი ადამიანს ამყალიბდებით, ხო, თუ ჩამოყალიბდებით, მე ტექნიკურად არჩევნებზე როგორ გავალ, ეს კიდე თალკი მის ჯერ საკითხია, რომელიც ასევე საჯარო უნდა იყოს და საზოგადოებისა გასაგებია. მინდათ ჩვენ მოვისმინეთ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის თქვენ თქვით რომ არ გინდათ რაღაცა კრიტიკა მისი განცხადებებთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ მოვისმინეთ აი ამ ხნის განმავლობაში გადაკავებულია ის ორი წელია, ხო, პრაქტიკულად. გვესმოდა რომ იტალიამ ძიმედ იყო, რომ დემენცია ჭირდა. მისი თანაპარტიელების მხრიდანაც იყო ეს, სხვადასხვა წარმომადგენლების, მედიცინის სხვადასხვა წარმომადგენლების მხრიდანაც ვისმენთ, ხო? თუმცა რამდენიმე დღის წინ გამოაქვეყნა განცხადება, რომ ყველა პერიოდა რუსეთის სახურიაო, ვინც ჩემზე ამბობს, რომ ამადმყოფივარო. რას ნიშნავდა მაშინ აი ასეთი განცხადებები? ადამიანზე პირდაპირ ამბობდნენ, განა დემენციის ნიშნები აქვს, დემენცია აქვს პირადად. ახლა და ხედავთ, რომ პოლიტიკაში ერთვება ეს ადამიანი. მანამდე მოვისმინეთ, რომ ქართული პოლიტიკა საერთოდ არ აინტერესებდა. რას ნიშნავდა სააკაშვილის გარშემო აი ეს კამპანია, რომ დემენცია ჰქონდა და დღეს ის გვესაუბრება პოლიტიკოსთან. ის რა არის მაგიტომ ამბობ ზუსტად, რომ ჩვენ მაინც ხოვთ, რომ შევაფასო მინაჟა დღეს მოდი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელებს. მე კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ჩემთვის აქ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ორება უნდა გქონდეს ხელისუფლების ფულებისკენ და ამ ქვეყანას არ უნდა ყავდეს პოლიტიკური მართლმსაჯულება, არ უნდა გქონდეს და პოლიტიკური პატიმრები არ უნდა ყავდეს ამ ქვეყანას. დანარჩენი და საკითხ ყველა კითხვასთან დაკავშირებით მიხეილ სააკაშვილი როდესაც იქნება თავისუფალი, ალბათ უფრო საჯაროდ და უფრო ღიად იქნება ამაზე საუბარი. მე კიდე ერთხელ ვამბობ და ვრჩები იმაზე, რომ და ეს მას თვითონაც საჯარო თუ თქვა არაერთხელ, რომ ის ბოლომდე არ ფლობს პარტიაში არსებულ ვითარებას. შესაბამისად მე ჩემი მთავარი ამოცანა აქ არის დღეს მოცემულობა, რომ ეს ქვეყანა 24-ში შეიცვალოს ისე იმიმართულებით, რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში პოლიტიკური პატიმრები აღარ არსებობს. ამის მიღწევამდე დანარჩენი იმის იქეთ განცხადებების, მათ შორის ჩემთვის პატივცემული ადამიანების განცხადებების შეფასებაში შესვლა, როდესაც ეს ადამიანი იმყოფება იმ ვითარებაში, რა ვითარებაშიც არის, მე არ მინდა. მთელი კამპანიის განმავლობაში მე შევეცდები, რომ ეს პირობა შევასრულო და არასდროს, რაც ვისგანაც არ უნდა წამოვიდეს რა ტალახიან რამე, არასდროს მე პერსონალურად ამ ადამიანის მიმართ ისე განულდებიან განცხადება. რაღაცაში დავით სააკაშვილს რომ განულდებიან მის პარტიიდან წავა, ალბათ ეს განცხადება. კიდე ერთხელ ვამბობ. არ მინდა მე არ ვაკეთებ ამ საკითხების განცხადებას საბოლოო ჯამში. ჩემი ამოცანა არის, რომ როგორმე ჩვენ შევძლოთ, რომ კონკრეტულ საკითხებზე შეთანხმებით, როგორ ქვეყანას თავაზობთ ხარ საზოგადოებას, აქ მართლა შეგვიძლია ბედნიერად ცხოვრება ამ ქვეყანაში, ასეთი ქვეყანაში თავაზობთ საზოგადოებას და ამაზე შევარჩიოთ. მადლობა, რომ მოხვდით და მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ჯერ კიდევ მოქმედი ნაციონალური მოძრაობის წევრი მიწად ქამბადა დაპასუხობ და ჩვენ შეკითხვებს და ამერიკის შეერთებულ შტატებში და გადავიდასწროთ, საიდანაც მურმან დუმბაძე შემოგვიერთდება. საღამოშვიდობის და ბატონო მურმან, მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში მინდა კითხოთ, თქვენი საჯარო განცხადებები საზოგადოებას ახსოვს, მიმართავდით ევროკავშირს, რომ არ იმსახურებდით კანდიდატი ქვეყნის სტატუსს, თქვენი ეს თხოვნა თუ მოთხოვნა ევროკომისიამ არ შეასრულა, ბატონო მურმან, ეს კანდიდატის სტატუსი პრაქტიკულად მისცეს რეკომენდაცია, რომ მოგცენ, რა იქნება თქვენი პასუხი იმ ადამიანების მიმართ, ვინც თქვენი თხოვნა არ შეასრულა? არა, ესე იგი პასუხი თქვენ თვითონ გადაიცით და გიდასტურებთ, რომ
Eurocaușirma ceapă la rom candidatis statusii găcuțis datcânt. Anu, moacula, uamura, ușe s-a spulebeli muhlebi, romelț, s-a cațul omul de gădă la hos, imisat fiștro, arda ce s-a spulebat, barat soane, ca în cazul. Nu-i poliște dat fiștroli, dar tot omul mare, omul cuțăr. Rana era fiștrobit, garantire vlă, tarapere iar fiștrobit. Ese, în 15 decembrie, s-a volo gădă scotileva itneva mitevuli, amit Europam, dar am scris aici de vertcălor, i s-a cațul smarto ardatoreps, i s-a ardatoreps, ușeți sclancevși, da, ის მუდმივად ძრულავს საქართველოს მოსახლეობაზე, მის სახელმწიფოს პერსპექტივებზე და მის ხალხზე. ეს არის აქ თავი. ეხლა შინაარსობრივად ბუნებრივია, ჩები იმაზრზე, იმიტომ რომ საქართველოში არის ავტორიტარული ქვეყანა, საქართველო არის ავტორიტარული ქვეყანა, მართლობა არის ავტორიტარული, ერთპარტიული, ერთპიროვნული და ასეთი ქვეყნები ევროკავშირში როგორც წესი არ იქნებიან მიღებული და უფრო მეტიც. შეიძლება ერთპარტიული არ იყოს, ნოპარტიული იყოს. Magram tu ikneba ასე ვთქვა დემოკრატიიდან გადაყრება ასეთ ქვეყნებსაც ბულე არ იქნება პლურალისტური გარემო ასეთ ქვეყნებსაც საპერსპექტივო ევროკავშირობა არ აქვს და მე შემიძლია უამრავი მაგალითები ბატონო მურბან თქვენ ახლა თქვით რომ თუ კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიიღო საქართველომ 2020 წლამდე ქართული ოცნება დარჩებაო. ამ განცხადებას თანაკავშირებით რა ფიქრობთ დღეს? მე ვფიქრობ რომ ჩვენი თავარი სამიზნე უნდა იყოს ხელისუფლების გაძევება ხელისუფლებიდან. ეს უნდა იყოს ნომერ პირველი. როგორ უნდა გააძევოს? არა, ძალიან მარტივად. უნდა მოვიფიქროთ ყველა, მიკიდან ხარეს, აკეთან ხარეს, პოზიციამ, დიდმა პარტიამ, პატარა პარტიამ ერთად უნდა შევიბრათ და უნდა ვთქვათ, რომ 2020 წლამდე იქნება ვადამდელი იქნება თუ ვადიანი იქნება ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება საქართველოში. უნდა დასრულდეს ერთპარტიული, უნდა დასრულდეს ერთპიროვნული მმართველობა, უნდა დასრულდეს ქვეყანაში ავტორიტარიზმი, უნდა დასრულდეს ისეთი ქვეყანა, სადაც პოლიტიკოსები არსებობენ. აი, ყველი მურბან დუმბაძის პოზიცია როგორი არის? როგორ უნდა დასრულდეს? ზედიზედ ოპოზიცია გვიგებს, რომ ვერ ასრულებს ამ იმას, ყველა არჩევნებზე ამბობთ, რომ ხელისუფლებას უშვებს და მუდმივად ქართული ოცნება გიგებთ. და როგორ ასრულებთ, ბატონო მურბან? მუდმივად ვერ გიგებთ. ჩემო ვახო, ეხლა გისმენდი მე თქვენ სტუდიაში წინადაუსულთან და თქვით, რომ თქვენ ბათუმის სტუდიაში ხართ. დიახ. ესე იგი ბათუმის სტუდიაში რა ხართ, ბათუმზე გეთქვით. ბოლო არჩევნებში ჩატარდა 2021 წელს. დიახ. ბათუმში 35 კაცი არის აკრებულიო. გესმით ხო რა? დიახ. და 2021 წელს ბათუმელმა გადაწყვიტა, რომ ქართული ოცნება არ უნდა ყოფილიყო ხელისუფლებაში. 19 ადამიანი გაიყვანა ოპოზიციიდან, ხოლო 16 ადამიანი გაიყვანა მართველი პარტიიდან. დღეს მიუხედავად ამისა, იმიტომ ვამბობ, რომ ქვეყანა არის ავტორიტარული, ქვეყანა არის ერთპიროვნული, ქვეყანა არის ერთპარტიული და ქვეყანა არის ასე ვთქვათ პლურალიზმის გარეშე. Da, imitom ari kartuli osneba. Sinatulesh 2021 cels kartuli osneba sheitsvala. Chemtvis sheitsvala Kutaishi, sheitsvala Dubditchi, sheitsvala Potchi, sheitsvala. Batonobulva. Kvetvis ra sheitsvala amas artebit imnishveloba ara. Khelisuflebas dges sakartvelos khelisuflebas tarmoadges kartuli osneba. Kartuli osnebis dakomplektebuli mtavroba sakartvelos khalkit gamodis gaeroshi, Eurokavshirshi da ase shemdeg, kho? Tven mudmivat amotro kartul osnebas ushebs da როგორ უშვებ, როგორ ამაგეკითხები? ერთად, დიდი მადლობა. ასე წარმოადგენდა ჩემო ახო აღორძინების კავშირი 13 წლის განმავლობაში აჭარის რეგიონს. ეხლა აჭარის რეგიონის მაგალითზე 2020 წელს ჩატარდა აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნები. ეს არის ყველა ძიგი პოლიტიკური ორგანო, რომელიც მართავს რეგიონს. ხომ მართალია? 2020 წელს არჩევნებზე მოვიდა სულ 180,000 ადამიანი. ის ძალიან კარგია. მათემატიკა არ არის. 180,000 ადამიანი მოვიდა არჩევნებზე 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე, აჭარის საპარლამენტო არჩევნებზე, აქედან 100,000 ადამიანმა ხმამისცა ოპოზიციას. ხოლო 80,000 ხმა მიიღო ქართულ მოძრებამ. მიუხედავად ამისა, აჭარის უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარე არის თუ ვერ გადალახეთ, ბატონო მურბანის პროცესი არის. საქართველოს მოგონილი წესი თუ არ არის, თუ ვერსია, არის თუ ვერ გადალახეს, ეს ხმები ნაწილდება მე. ეს ხო ბუნებრივია. ხო, მესმის. ამდენი არჩევნები გაიზრდება, რა ისწავს? ესე იგი, რაღაც ისევ კანდიდატის სტატუსს უბრუნდებით. ესე იგი, გვეუბნება ევროპა, გვეუბნება თქვენ ჩემთან შემოყვა და ჩემი ოჯახის წევრები რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ ამ სამართლო სისტემას გააცნობთ. და გავაცნობთ ამ სამართლო სისტემას ძალიან მარტივად.
tu gaușim trenisuplebas, tu ar gaușim trenisuplebas. Este sistema, moholebuli, ar comuniste vizorita, nu-ți dai asitelia, ce am asteptat, dabiu, am veluri politicului sistemic din oarteni. Anu, matematicul ăsta, ar astorat, da, țelii, heri suplebis, da, complexebis, tesi, tesi, unda șefțualu, tesari, ce veni, nume, trebuie, am înțeles, tesi, do, șefțualu, unda scau de tiseti, heri supleba, nume, mulita tine, am tesi supleba, sta aseti, heri supleba, dacă acolo și drept salarii. Am tati, tavari, amotana gavastorot mizdanze is kiara vipikrot rom gindat var ginda kandidatoba miwikot ipikrot imase ro miwikot statusi anu europeloba miwikot anu europuli klasis sakhmtsipo gavtet anu chven unda chamoastilot khelsuplebas is khelsupleba romelmas am komunistebidan moqolebuli es vakhidi politikuli sistema ase batonobulban sve katuli otseba batonobulban dai jeret rom Oria ta socialtatski, șefitlia, ten cartuelma. Cartuelma. Ratinger, tu gadau hedaut. Ratinger, ai bolo ratinger, tu gadau hedaut. Mai de mai, Sahar Bielo, opoziție de ararist, opoziția. Nitu metetro, tu cu procentiali barieri ikneva, ce s-a zlebelia, partie bizdigma la filmă, stai să tu gadau la hotel barieri, dar stai acolo, parlament și armoște, cartul i-o steba, dar naționaluri mozra obada, istoria catolicii merba, cu arom, sta constituție. Obravlesobit hola to kartuli otseba rogor unda khode khelisupleba shakhi ver gamokavs kuchashi revolutsiaze veratskot batonomurman ai rogor unda mokhvidet khelisuplebashi i batom ese igi hamare etiketan dakavshirebta sotsiologur plevson dakavshirebi ese igi sotsiologui pleva imushat im khekhleki sadats demokratia sva khekhleki ase tskvat damakhinjebul sistemebshi sotsiologia rogor betsmieroba ver imushaos men betsmierobas patim tsem magra praktikula empirula es ver imushaos imito ro skolis direktori chen arastros argetskis imas rastats gulshi fikros ver getskis imito ro tu bagatsa skolis direktori skolis mastavlebeli sajaro mokhali gamoda ikts rom me armutsoms kartuli otsebis khelisupleba kho sheutsliam mas aseti ram tskvas mamato Magram am asfalt cu zimitorul, pentru că naștia se tivitareva. Anto, sociologul, pleoțul, zaunul arundalentul. Miu că dau, cam asta. Dacă s-a șinar, si cam opit cu am sociologul, pleva și șeit zima. Sociologul, pleva ambos, nu cartul, eu sunt cartul, sau s-ar sus, umbrame sobaci. Astegi, mas are formul de apă sensemeti. Arată acum de sacatul parlamentului, acea este magnet sapuci, sacrepul și bim, clota, soltul umbrul lui Tomas. Orme s-a mediat umbrul lui Tomas, s-a mus da cu tine, s-a mus da api, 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 politicuri, sistemist, gamu, am tot ce s-a mus da formula unde și în Batonul Murban, Batonul Murban, meram din data Sovietice, cu un estreboj, timp ce cu adras romezec, Sakartvelos copilul prezidentului Dija, Batonul Alasania, Gamovida, Sitkuit, da, sada Skvarom, esem Shvidoba, Shvidoba de Rocarga, Shvidobis Dablunebaze, ce unii teritorii ebi, Mant Skvarom, Ratom Mundavisa Ugrot, Shvidobis da, Ugrot, Start Molirul, Start Gagonilarov, Shvidobis Dablunebulau, etar Hvevit, Batonul Alasania, cu un am Ganshadeba, ce? Ai batonul Murman, ხელისუფლებაში რომ მიხოთ ჩვენ ბატონო მურმან, ჩვენ აი ამ შვიდობიან ფორმულირებაზე საუბარს ამოიღებით და უნდა ეგონოთ ჩვენს თქვა
აფხაზებს ოსებს რომ შესაძლებელია ერთხე დამდგარიყო ის მომენტი რომ თუ შემშვიდობით არ მოდიხარ რომ ძალით დაიბრუნებს შენ ტერიტორიას ანუ ასეთი ხაზიც გექნებოდა და რა არის თუ შვიდობ თუ ჩემს ტერიტორიაზე შვიდობით ჩემს მოსახლეს ვერ ვაპუნებ თუ ჩემ საკუთრებას სამართველ თუ ჩემი იურისდიქცია ცელდება თუ შენ სეპარატისტული რეგიონი ხარ თუ თემი მსოფლიო ხარ მიჭერს იმაში რომ მე მართალი ვარ რატო ვიწულვას და რა არის ჯარი ისიც კიდევ საქართველოს ბიუჯეტში ჯარის შენახვაზე ფინანსი ვიხარჯება თუ არა დია რა თქმა უნდა უნდა დაიხარჯოს კიდეც ჯარის თუ რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ეს ჯარი თუ ამ ჯარს არ გამოიწევს რატო გინდა ეს რატო ომი უნდა დავითხოთ ბატონომურმა ამ ომი კი არ უნდა დაიწყო თუ შესაძლებლობა გაჩნდება ისა რომ შენს ტერიტორიულ მნიშვნელობას საფრთხე დაემუქრება რა თქმა უნდა უნდა დაიწყო საფრთხე დამუქრებული კი არა ოკუპირებულია ჩვენი ტერიტორია ბატონომურმა აი მივედი. ხო და ანუ ეს სანამ საქართველოს გამოყენებას თქვენ ანუ დასაშვებად მიიჩნევთ მიუხედ არის 30 წელია მეთქვის რომ აფხაზეთი დაკარგული არ კი არის ოკუპირებულია, მაგრამ ჩვენ დასაშვება ძალით დაბრუნებას უნდა მივხედეთ. ვახო ეს კონჩის არის დაკარგული, ჩემთვის არ არის დაკარგული. ანუ ვერ ვაკონტროლებს დროებით, ჩემთვის არ არის დაკარგული ასისტავს. ვერ ვაკონტროლებს ამ მდგომარეობას. საქართველოში ჩემო ვახო ომი დღესაც მიმდინარეობს. მე თანხმები ავაში თუ არა, თუ აგეთანხმები მაგალითად. რა ჩვენი ტერიტორია არის ოკუპირებული და რა მინდათ ის დაარქვა. და გინტური როდის მოკლეს ყოველდღე? ვერ გავიგე. თამას გინტური როდის მოკლეს? რამდენიმე წინ, რამდენიმე ექსტონ. რამდენიმე ბილბოს? მოკლეს. მოკალაკე მოკლა? მოკალაკე მოკლა? ბატონობულბა და ხვა გამოსტას მისყოფთ მე თუ ოკუპაცმა მოკლა ოკუპაცმა მოკლა ჩვენ რა გოდაწყობა მეშინი ამის ქვემო და რა ასე ვახო ჩვენ ხო ვიღაცა ოკუპაცმა მოკლა კიდევ ერთხელ ბატონობულბა ისო ძინ მოკლა ოკუპაცმა ბატონობულბა თუ ამას მეკითხები სამხედრო ფორმაში იყო თუ სამოქალაქო ფორმაში იქ არ ვიყავი მე როგორი ოკუპაცმა მოკლა რა მნიშვნელობა სამხედრო ფორმა თუ არ ეცმეოდა ოკუპანტი არ არის ის თუ რამე ინდუგენცია არ ფორმალურად ეცმეოდა რა მეკითხები ოკუპანტი შეიძლება იყოს სამოქალაქო ფორმაში და სამხედრო ფორმაში და მეგეულები რომ სამოქალაქო ფორმიანმა ოკუპანტი ჩემი სულეთია ბატონობულბა ფორმა არ ეცვა ჩემი სულეთია ოკუპანტია ხა რა მეკითხები რა გადამკოტი მნიშვნელობა ის ფორმა არ ძალიან ბირბოკლა სამხედრო ფორმიანმა თუ ფორმო თქვენ როგორ ისით უფორმო მოკლათ ფორმია? მე ფორმია მომოკლა, ამ ომი მიმდინარეობს. რუსი ჯარი კაცი დგას ხელში თოფი. და რა თქმა უნდა, ჯარი გამოვიყენა ჩვენ. უფორმო კაცი. არის, ესე იგი, უფორმო კაცი მოკლა, ანუ საქართველოს ომი მიმდინარეობს. დია. მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა სახელმწიფო ვერსია რო ოკუპაციის ზოლი ტიკეტ გადავიდა ეკლესიაში არ უნდა შეცულიყო და ასე შემდეგ. მე ჩემი მე ფორმალიტების მოგიყვანო. რომ სამოკუპაციო ზოლი დაკეთა ზოლი ტიკეტაც გადავალდა ჩემს ტერიტორიაზე და რა ახლა ჯარმა ბატონობულმა მერე ჯარმა დაქნას რა უნდა ქნას ჯარმა იქ უნდა ქნას რასაც მე ვამბობ ახლა დიახ გიხსნათ რასაც რომ მუდმივად უნდა ვიყოთ სადარაჯო ჩვენი ფასის ტერიტორიული მდგრადობის და შვიდობას ამწარდება მაშინ და მხოლოდ მაშინ როცა რუსი საოკუპაციო ბოლო ჯარისკაცი გავაჩენი ქვეყნის ტერიტორიიდან გავა სიმალიდან გავა აფხაზეთიდან გავა სხვა ტერიტორიებიდან ოკუპანტი გავა საქართველოს ტერიტორიის მიმართ. ბატონობა, ანუ ჩვენ არაღიარებულ ხელისუფლებას ცხინვალსა და ცოხუმში უნდა შევუთვალოთ, რომ თუ ნებით არ დაგვიბრუნებენ, რომ ძალად გამოვიყენებთ, ანუ ასე გავიგო. არაღიარებულ ხელისუფლებას უნდა შევუთვალოთ, რომ საქართველო არის ერთიანი და მთლიანი, საქართველოს კონსტიტუციის პირველი მუხლი და ამ მუხლის შესაძლებლობა ყველა საშუალებას გამოიყენებს, მათ შორის გამოიყენებს საუბრის თემას, მათ შორის გამოიყენებს დიპლომატიის თემას, მათ შორის გამოიყენებს ხუზნიერ ფილის თავისუფალ ისაში ლაპარაკის თემას, გამოიყენებს ომის თემას, ყველაფერს გამოიყენებს იმისათვის, რომ მე ჩემი ტერიტორიული მთლიანობა არ გავაგრძელო, რა არის ახლა უგებარი. ძნელი ამს გაგება? ზედა როგორ აღვაგეთ აი ომის ჩვენ ხო ჩვენ ხო ვიცით რომ ორი ოკუპანტთან ომი ძალიან დიდი რესურსი უნდა გატარებულობა ძალიან დიდი რესურსი უნდა ხო ეს რესურსი გვაქვს მე შევთანხმდეთ იმაში რომ ომი მიმდინარეობს საქართველოში ახლა დამწუჩი შევთანხმდეთ ამაზე თუ არა ოკუპირებული ტერიტორიები გვაქვს ბატონობულმა ქვეყნის 20% რა ნიშნავს ხო ომი გვაქვს ოკუპირებული ეს ქვეყანა ერთი წუთი კარგი ოკუპ თამას გინტრმა დაარჩა ბალეთში ვიცო შე
მოიერიდა ოკუპირებულ ტერიტორიაზე. მანამდე იყო სამწუხაროდ 1.2 გიგაოთხოზორია იყო მანამდე და ხობი ოკუპირებულ ტერიტორიაზე არის აქეთ მოკლა. ანუ საქართველოს ომის მიმდინარეობდა, რომელთანში მოკლეს 4.2 ხო არ გასწორებს. ბატონობულბა და ან მიხელ სააკაშვილის, ან ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებას სამშვიდობო ხელშეკრულების მოწოდებული არა. და რატო? იმიტომ რომ არსენალში დავიგე ბატონებმა ეს ყველა საშუალება აქვს გამოსაყენებელი ვიქტირის მომინდა. ეხლა რა შეიძლება თემურ აღასანიას საფქვის? დია ძალიან მოკლეს. ხო ძალიან დიდი მადლობა რომ ამას ყურადღებას აქცევ. მე ბოლო ტიტულის განმავლობაში უმეტესი ამერიკაში ვარ ეხლა. მაგ ძალიან ბევრი წერება რომ სოფოჩა ხარიცენ ჩაიყვანა მურმანი კადარა ბლაბლა. აი ჯურნალისტები რაღაცას წერენ სიცოცხლეს. აპლიკავი შევხვდი, ძალიან ბევრი შეხვედრები მქონდა უამრავი განცდები. ესე იგი, ვახო უნდა გითხრათ რომ საქართველოს უფრო ნაკლები ქართველია დარჩენილი ვიდრე მის ფარგლებს გარეთ. მე რაღაცაა განცხადებაზე მიპასუხე ხვასტუმრები გველოდებია მაგრამ. სწორედ ამ აიქებ შეკრებაზე ვიყავი, ნიუ-იორკში ვიყავი ამ შეკრებაზე, სადაც ბატონი თემური გამორჯავდა და ილაპარაკა სოფლიო გლობალურ უსაფრთხოების საკითხებზე და ბულეგვილია შეეღო აფხაზეთის თემასთან. ის ილაპარაკა, რაც ახლა მე დახემ ლაპარაკობ ეს ხუთის განმავლობაში. არაფერი განსხვავებული. ეხლა არ ულაპარაკია ისე, როგორც ლაპარაკობს მაგალითად საქართველოს პრემიერ-მინისტრის წოდებული ღარიბაშვილი, რომელიც გლობალური უსაფრთხოების ძალიან მოკლედ ბატონებულა. საქართველოს შეცვლის რომ ტერიტორიული ძალიანობა აღიქმნოს. ეს არის უმთავრესი ქართული საქართველოს. მადლობა. მადლობა ბატონობულმა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და ტიტი აროსიძე შემოგვეთ და აჭარის უმაღლეს საბჭოს ვიცე სპიკერის აღმშვიდობის და მადლობას გიცით გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში მინდა ბატონი მურმანდუმბაძის განცხადებასთან დაკავშირებით თქვა თქვენი შეფასება საქართველო უნდა ესაუბრებოდეს ოსებსაც და აფხაზებსაც მარტო მშვიდობის დაბრუნებაზე არა მათ უნდა იცოდნენ რომ თუ საქართველოს იურისდიქცია არ გავრცელდება მათ შორის ჯარის გამოყენებას რომ არის შესაძლებელი რომ გააკეთებინათ მურმანმა ესაც ხადებს ის რა ჩვენ მოვისმინეთ ეს არის
პირველ რიგში შეურაცხყოფა ქართველი ხალხის და შეურაცხყოფა იმ მოვლენების, რაც დღეს ჩვენ დიდი ძალისხმევის შედეგად აღვიჩნდა. ეს არის შვიდობა და ეს არის სტაბილური განვითარება. Tu ce însă au vrut, imaginați-vă rog, sahancipul, dresarii, motor de bistim aglezde, da, imaginați-vă, mi se spune, Hristeul i-a adgili da, aici, rog, se vor cauși și etra meci, uite, am făcut, bat, nu, urma, s-o vând, opoziții, s-o nulovani, upro, uar, copiti, culili, amati, amași, s-a ca tu la uțile, vrea, da, treba, rat, maude, vor cauși și este urida, teritoriul este da, ibune, s-o vând, ara, omit, da, iar, arit, arami, da, ibune, s-o vând, și dobita, mola, paragebi, zid. E să arit, ce este opoziția? Gahlaut colectivuri Murman Dumbadzeebi, რომლებიც ცდილობენ საქართველოს და ჩვენ აი ფაქტურად დღეს თქვენ ეთერში გავხდით მომსწრე აი პოლემიკაზე, იმ შეკითხვაზე, ოპოზიცია რო ხელზე იყოს, ჩვენ არავის ომი არ გვინდა, ჩვენ ერთადერთი გვინდა იყოს რა თქმა უნდა მშვიდობა, მაგრამ ჩვენ უნდა დაუჭიროთ მხარი იმ პროცესებს, რაც რუსეთს უკრაინას შორის მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, ჩვენ მაქსიმალურად უჭერთ რუსეთ უკრაინის და სიტუაციაში უკრაინას მხარს, ეს იქნება ჰუმანიტარული დახმარება, ეს იქნება სანქციების მხარდაჭერა, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენთან ომი არ დაიწყება. Ეს არის გამორიცხული, მაგრამ ეს არის ოპოზიციის იდეა, რომ დაიწყოს. რა შეიძლება მალე დაიწყოს საქართველოში ომი და ეს ომი იყოს რა თქმა უნდა იმ მოსახლეობის ხარჯზე, რომელი მოსახლეობაც დღეს ცდილობს რომ შეინარჩუნოს მშვიდობა, ის ხელისუფლება, რომელიც ცდილობს შეინარჩუნოს მშვიდობა და სწორედ ამ ამღრეულ მდინარეში ძალიან მარტივად დაიჭერს ოპოზიცია თევზს და მიაღწევს იმ სასურველ შედეგს, რაც მათ აქვთ გათვალისწინებული. ეს არის თავიანთი კეთილდღეობის მოწყობა, მხოლოდ თავიანთი. Რაც უნდა ქვეყნიაზე შე მურმან დუმბაძის ინდივიდუალური დასახელება არ არის ინდივიდუალური და მურმან დუმბაძე ინდივიდუალურად გაეკეთებინა განცხადება მიხეილ სააკაშვილთან შეთანხმების გარეშე. Ის ესწრებოდა თემურ ალასანიას შეხვედრას, რომელიც არის ოფიციალურად აგენტი, გაშიფრული აგენტი რუსეთის კგბ-ს და თემურ ალასანიას დემაგოგიაზე დაყრდნობით მურმან დუმბაძე აცხადებს, რომ საქართველოს ომი უნდა დაიწყოს. ის შიგადაშიგ იყენებდა სიტყვებს, რომ რა თქმა უნდა მშვიდობა, რა თქმა უნდა მოლაპარაკება, მაგრამ ძირითადად აქცენტი ჰქონდა იმ ჯარის გამოყენებაზე. რა უნდა ჯარიო? Tu folosești jars, rad gunda, batonul. Jari, uragi da, jari. Ați făcut ceva de obicei, dar am militarizat. Este atât tău dat cuțit, este tii. Sășul aleba, romelis, mocsem, sășul aleba, stroc. Pirul de chipre, canaștii, cu toți doba. Batonul. Da, pulis, dar nu fac un mod. Ai fost cu al. Ai jari de post, rad gunda, tu al gamovi. Tăpa, tăpa, îi trage batonul dat cuțit, am ministrose. Ce în Aragua, fii ce sărze bulva da, batonul nostru, David, da. Საქართველოს რა რესურსი გააჩნია ომის და ეს იქნება ადამიანური რესურსი თუ ეს იქნება ტექნიკა და საბრძოლო შეიარაღება და გადახედოს მაშინ რუსეთის შეიარაღებას და გადახედოს რუსეთის მომხრეების შეიარაღებას რომელსაც უნდა დავემუქროთ ჩვენ ხო ეს არის სრული აბსურდი და ეს არის პირდაპირ ომში ჩათრევა რომელსაც გულისხმობს ბატონი მურმანი არა მის აზრს არამედ გულისხმობს მთლიანი იმ ოპოზიციის აზრს ვინც ღედა ღამ გაიძახის იმას და ჩვენთან უშვებდნენ იმ ელჩებს იმ ლობისტებს რომლებიც გამუდმებით იძახდნენ თქვენ და ღიადაც მათ შორის დახურულკაც მიღმას რომ აუცილებელია საქართველოს დაიწყოს ომი რომ უკრაინას შეომსუბუქდეს მდგომარეობა ამ მხრივ და ნაწილი გამონთავისუფლდეს ესე თქვა შეიარაღებული ძალების რუსეთის შეიარაღებული ძალების და გადმოვიდეს საქართველოში ხო ეს ხო არის პირდაპირ საზარბაზნე ხორცად გამოყენება საკუთარი ხალხის და მე დარწმუნებული ვარ რომ აი სწორედ ეს არჩევნები უჩვენებს იმას რა დემოგოგიასაც დღეს აწარმოებს ოპოზიცია და როგორი პრინციპული მიმართვითაც ისინი მიმართავენ საზოგადოებას, მიმართავს ხელისუფლებას, მიმართავს ხალხს, აუცილებლად საქართველოს ჩაერთოს ომში. ისინი მიიღებენ პასუხს ამაზე აუცილებლად. საქართველო არ ჩაერთვება ომში, რა თქმა უნდა. საქართველო დღეს გონივრული და ზუსტი პოლიტიკის შესაბამისად, რა თქმა უნდა, შეინარჩუნებს იმ შვიდობას და სტაბილურობას, რომელიც გვაძლევს საშუალებას ჩვენ ვიფიქროთ მომავალზე, ვიფიქროთ მომავლის განვითარებაზე, ვიფიქროთ ევროკავშირის ღირსეულებაზე. ფაქტობრივად ოპოზიცია არჩევნებთან დაკავშირებით მინდა გადავიდე, ოპოზიციის ნაწილი ამბობს, რომ აი 5% არის ბარიერი თუ იქნება ძალიან ძველი იქნება რომ მრავალ პარტიულობა იყოს საქართველოს პარლამენტში და იგივე აჭარის უმაღლეს საბჭოში ნაწილი ამბობს რომ ბარიერი ისეც ყოფილა რომ თუ უნდაც 12% გაუხდიაო გახარიას პარტია ამბობს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები საუბრობენ იმაზე რომ კარგი იქნებოდა თუ ნაკლები იქნებოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ საბოლოოდ რა სურათი შეიძლება მივიღოთ აი თუ 5%-იანი ბარიერი და როგორც ვისმენთ მართველი გუნდიდან და თქვენი პარტიიდან არ შეიძლება ეს და 5%-იანი ბარიერი იქნება 24 წლის არჩევნებში რა სურათი შეიძლება მივიღოთ პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ ეს არის ინდიკატორი პირველ რიგში რაც დემოკრატიას ახლოსთან და ეს ინდიკატორი აუცილებელია რომ
გავზომო შემდგომ შედეგები 5%-იანი ბარიერი არის თითქმის ბუნებრივთან მიახლოებული ბარიერი მინდა გითხრათ და ეს არის ეს არ არის ის ბარიერი რომლის გადალახვაც დაუშვათ სერიოზულ პარტიებს უნდა გაუჭირდეს მით უმეტეს იმ პარტიებს ვისაც დღეს პრეტენზია აქვს საპარლამენტო საქმიანობაზე და ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში მუშაობაზე 5% პარლამენტში თუ კი არ აქვს ამის საშუალება რომ 5% ამურჩეველთა ხმები მიიღო მაშინ არც უნდა ქონდეს პრეტენზია ეს მახსენებს დაახლოებით ახლა იმ სიტუაციას რა სიტუაციაში საქართველოს საფეხბურთო ნაკრები აღმოჩნდა ხვიჩაკარო კვარაცხელი ესთან დაკავშირებით ძალიან ბევრი მოსაზრება და ეთანხმები მოსაზრებას რომ თუ ლუქსემბურგ საქართველოს ხვიჭა კვარაცხელიას გარეშე ვერ მოუგეს ესე იგი არა ვარც ღირსი იმისა რომ ვითამაშოთ ევროკავშირში ხო თუ კი რომელიმე პარტია ვერ გადალახავს 5%-იან ბარიერს ის შესაბამისად მე ვფიქრობ რომ არც უნდა კონდეს მას პრეტენზია იმაზე რომ საპარლამენტო საქმიანობაში მიიღოს მონაწილეობა მით უმეტეს მათ მიერ ჩატარებული რეიტინგებით ხედავთ რომ ნაციონალური მოძრაობა და მასთან აფილირებული პარტიები არის ფაქტიურად საში აფრენილი ლამის უკვე ხელისუფლების წყაროებში არიან მოთავსებულები და იყოფენ ძალაუფლებას ნუ მათი კვლევების შესაბამისად ამიტომ მე ვფიქრობ რომ პირიქით 40%-იანი ბარიერი რო იყოს დაწესებული ალბათ მზად უნდა იყვნენ იმისთვის რომ 42-43% მიიღონ მაგრამ ეს ხო აბსურდია იციან იმას მას რომ ეს არის მინიმალური ზღვარი რომლის გადალახვაც უნდა შეძლოს მაგრამ ესეც გაუჭირდება მით უმეტეს ნაციონალურ მოძრაობას მით უმეტეს დღეს მურმანდუმბაძის განცხადებების და თემურ არასანიას გამოსვლის შემდგომ გაუჭირდება რა თქმა უნდა იმიტომ რომ ეს უკვე არის დესტრუქციული პარტია და ის პარტიები რომლებიც შეიკრება ნაციონალურ მოძრაობასთან დამეწუნდეთ რომ პირიქით მათი რეიტინგი წამოვა ქვემო და არავითარ შემთხვევაში დინამიკაში ზრდარ ექნებათ მათ მით უმეტეს დღეს კითხულობდი ინფორმაციას ნაციონალურ მოძრაობასთან შეთანხმებაზე მხოლოდ გიორგი ვაშაძე პარტია მივიდა სხვა პარტიებმა უარი თქვეს, ანუ ახაც კრახი გამოიწვია. ხო, ჩარკვიანი იქნება, როგორც ხო, ესეც სავარაუდო, თუმცა ნუ ახლა არაფერი არ შეიცვალა ამითი, ერთი პარტია რომელიც დაიშალა, რამოდენიმეს გამოკლებით ისევ შეერთდა. ამით არაფერი არ იცვლება, ასა ამშველთა რაოდენობა შეიცვლება ამითი, პირიქით მოაკლებათ ამითი. ასერები და კითხოთ, აი მანიფესტთან დაკავშირებით ხვალ უბრალოდ გადაცემის მსვლელობის დროს პრაქტიკულად გამოქვეყნდა ეს მანიფესტი, აგერ მიზნად თამადაძე იყოს თუმცა დამთხვა რომ არ მოაწეს ხელს ამ მანიფესტს რაც იმას ნიშნავს რომ პარტიის მოქმედმა თავმჯდომარემ თქვა რომ ეს ადამიანები ჩამოშორდებიან ნაციონალურ მოძრაობას ეხლა ასევე ცნობილია რომ თუნდაც აი ბათუმის საკრებულოში სხვადასხვა ქალაქებში არიან ნიკა მელიას ფლანგის დეპუტაცია ეს ხომ არ გამოიწვევს აი ნაციონალური მოძრაობის ჩამოშლას საკრებულოების დონეზე სადაც თქვა ფაქციები აქვს ასე შემდეგ და რასურად მივიღებთ აი ამ ისევ ახლა რა არის რეალურად რა თქმა უნდა დემოკრატიულ სახელმწიფოში უნდა არსებობდეს ოპოზიციური პარტიები თუმცა ოპოზიციური პარტიები უნდა იყოს იმ მიმართულების რომ შეძლონ კონსტრუქციული საუბარი და შეძლონ კონსტრუქციული დიალოგი კომუნიკაცია ხელისუფლებასთან საზოგადოებასთან და აღმოჩენელთან ჩვენ შემთხვევაში რა ხდება გვაქვს პოლიტიკურ არენაზე პარტიები რომლებიც ცდილობენ რომ საქართველოში მაქსიმალური დესტრუქცია შეიტანონ დესტრუქციის ელემენტები ამით ჩამოშალონ სახელმწიფო და მოახდინონ საკუთარი ძალაუფლების ასე ვთქვათ მოხევა თავზე ხო რეალურად თქვენ რასაც ამბობთ ეს უკვე მომხდარია ნაციონალური მოძრაობა ფაქტიურად ჩამოშლილია უკვე ჩვენს გარეშე ჩამოიშალა ნაციონალური მოძრაობა არავინ არ ჩარეულა ამაში არც მათ შორის ბათი ამომშეველი არ ჩარეულა ერთმანეთში ვერ გაიყვეს ოპოზიციური ფრთის რაღაც ნაწილი, ხო? ნაციონალური მოძრაობა ორად გაიყო, შემდგომ ოთხად გაიხლიჩა, მე მილიონე ნაწილად დაიშალა და ჩვენ მომავალში მივიღეთ ნაციონალური მოძრაობა გადანაწილებულ სხვადასხვა პარტიებში, ზოგი ლელოში წავა, ზოგი გახარიასთან წავა, ამას დამეწუნეთ, ესე იქნება. საქართველოს გახარიასთან თანამშრომლობაზეც არ გამიგდება. იქნება შესაძლებელია სხვადასხვა თემებზე უნდა შევთანხმდეთ და შემდეგ ბოლო ის იქნება აკორდი საერთიანის საარჩევნო სიებიო. გახარიას პარტიამ ნაციონალურ მოძრაობასთან დაიწყო თანამშრომლობა 2020 წლის შემდგომ. დაიწყო თანამშრომლობა მაშინ, როდესაც მან უარი განაცხადა ხელისუფლებაში გახარიან ხელისუფლებაში ყოფნაზე და სრულ აბსურდული ბრალდებებით გამოვიდა, ირგვლივ შემოიკრიბა ადამიანთა წრე, რომლებსაც ჯეროდათ მისი, ზოგიერთი დავხედავთ იქაც რომ უკვე გრევის პირას არის ეს პარტია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვინც მიხვდა გახარიას პოლიტიკას და მის მიმართულებას საქართველოს პოლიტიკისაკენ ჩამოშორდა ამ პარტიას, შესაბამისად დღითი დღე გრძელდება ეს ჩამოშლა და მე ვფიქრობ ესეც გრძელდება და ლოგიკურია, იმიტომ რომ დახარია რეალურად ნაციონალურ მოძრაობასთან დაიწყო თანამშრომლობა, გამომდინარე იქედა რომ ნაციონალურ მოძრაობამ განაცხადა რომ მთლიანი 2021 წლის არჩევნებზე განაცხადა რომ მთლიანი ოპოზიციური სპექტრი მზადავარ და
ესაც ბრიფინგების გაკეთება, დათანხმება ერთმანეთთან, ნუ მართალია ხა მემორანდუმზე ხელი არ მოუწერიათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფაქტი იყო, რომ ის ებრძოდა ხელისუფლებას, ხელისუფლებას იგივე მეთოდებით, რა მეთოდებითაც ებრძოდა ნაციონალური მოძრაობა. ამიტომ რა თქმა უნდა, ნაციონალურ მოძრაობას არც გახარიას პარტიას მომავალი არ აქვს. Tu că arșețuale stau în politica, naționalul mod robazu, că stau bani de metei, sunt în politica, sunt reșteți, sunt în mitor, este vrmadale, am ce obții, ceapul le vidui, că da n-am osla. Partii urați tu liadă, chiar este el mie matebian, cuen, cuen, tuiton, molestare, fi molena, s-o desa, sunt în carda care, Eurocomisia și Eurocaușe și Daviodne, da, arțumune din nou, arunda mie vot. Საქართველო ევროკავშირში არ უნდა მიიღოს საქართველოს კანდიდატის სტატუსი იმის გამო რომ ხელისუფლება ამ შემთხვევაში ისარგებლებს და კიდევ რამოდენიმე ხანს გაიძლებს ფაქტორი ყოველთვის აი ამ არჩევნებზე რაც თქვა ქართული ოცნება ხელისუფლებაში მაინც არის ხოლმე მათ თქვა ყავს სააკაშოს თავისი მომხრეები და ხედავთ ხო აი ეს დაპირისპირება ახლა თქვენ როგორ ფიქრობთ აისახება აი 2024 წლის არჩევნებზე გამოაკლება აი ამ ადგილას დადია რა თქმა უნდა აისახება და მე ეხლაც ვამბობ რომ ჩვენ უკვე ფაქტიურად დაწყებული გვაქვს არჩევნო პროცესი საქართველოში მე არ ვამბობ რომ ხელისუფლება დაწყებული აქვს კლიანად დაწყებულია არჩევნო პროცესი ანუ უკვე იგრძნობა რომ გააქტიურდა პოლიტიკური პარტიები ნუ ნაწილი ბინძური მეთოდებით ისე როგორც შევიათ ნაწილი ესე ვთქვა ამზადებს და უთვალთვალებს პოლიტიკურ ველს თუ როგორ შემოვიდეს ამ პოლიტიკურ არენაზე მაგრამ ეს უკვე დაწყებულია და შესაბამისად რა თქმა უნდა აისახება და რა და ეს არჩევნები იქნება ბოლო ესე ვთქვა წერტილი ნაციონალური მოძრაობისათვის და მე პირდაპირ არის ეხა ურჩიო თუ რეკომენდაცია მივცეს სხვა პარტიებს რომ ნაციონალურ მოძრაობასთან დღეს აპელირება ნიშნავს და იგივე მთლიანი პარტიის გაუქმებას და თუ კი უნდათ რომ დარჩენ საქართველოში თუნდაც რამოდენიმე პერიოდი განმავლობაში პოლიტიკურ არენაზე აუცილებლად უნდა გამოეთიშონ ნაციონალურ მოძრაობას. მე უბრალოდ რამოდენიმე შედარება მაქვს ამოღებული. რამოდენიმე სამში დავასრულეთ, აი ჩვენ ევროკავშირმა მოქვს და დათქმები, რომელიც უნდა შეავასრულოთ და რომელიც აუცილებელი სხვა პუნქტი რომ შესრულდეს კანდიდატის სტატუსის მიღებისათვის და მე მაქვს გამამართლებელი, აი იგივე ყველაზე დიდი აქცენტი რაც სამართლოზე არის გადატანილი და საარჩევნო სისტემებზე, ეს არის მაგაზე გამამართლებელი დანარჩენ დინამიკა წლების მიხედვით და ჩვენ თვალნათლავს ხედავთ რომ 2010 წლამდე ფაქტიურად ნულოვანი იყო გამამართლებელი განაჩენები 2022 წელს უკვე თითქმის 70% გამამართლებელი განაჩენია ეკონომიკას შევხედოთ 2003-2004 წლებში როდესაც ძინი ამაყობენ რომ დოლარის კურსი მაშინ ჩვენთან სხვა იყო და ესე ვთქვა ცხოვრების დონე სხვა იყო მით უმეტეს მათ უნდა გაჭირებოდა იმიტომ რომ ეკონომიკა ვინც იცის ძალიან კარგად იცის რომ სუფთა ფურცლიდან დაწყება უფრო მარტივია ვიდრე შემდგომში თუმცა მშპ იყო 1600 დოლარი ერთ სულ მოსახლეზე დღევანდელი მდგომარეობით არის 6671 ერთ სულ მოსახლეზე ეს ეკონომიკას რა შეეხება ამასთანავე მინდა ვთქვა რომ ხშირია როდესაც ჩვენ საუბრობთ საერთაშორისო სასამართლოებზე საერთაშორისო სასამართლოების სტატისტიკა მოვიყვანე 2012 წლებში სტრასბურგის სასამართლოში ჯამში მიღებული იქნა 5416 საქმე დიახ ხოლო 2013 წლიდან დღემდე მიღებულია 982 ალბათ განსხვავებას ხედავთ ხო რა არის და სწორედ ეს არის ის რაც ნუ იმაზე აღარ ამას ეს სასამართლოს საქმეზე საუბარი სადაც 10000-ობით განცხადება შედიოდა ეს არის ის რაც ახასიათებდა ნაციონალურ მოძრაობას და ახასიათებდა იმ ხელისუფლებას ამიტომ განსხვავება ამორჩეველმა ძალიან კარგად იცის და ხედავს მე არ მინდა უთხრა რომ უნდა დაინახონ ეს განსხვავება არ უნდა დაინახონ ისინი ხედავენ ამ ყველაფერს და ამას აუცილებლად ჩვენ არჩევნებზე დავამტკიცეთ მით უმეტეს როდესაც ჩვენ უკვე ვართ ელექტრონული სისტემა და ელექტრონული სისტემით თავიანთი ესე ვთქვათ მავნე ჩვევა რომელიც იყო გაყალბება რომელიც იყო გაორება საბუთების და ეს შემდგომ გამოირიცხება და ჩვენ ქონდა ამის მაგალითიც რომ როდესაც 2022 წელს შუალედური არჩევნები გაიმართა ჩვენ შევძელით ის რომ 2022 წლის არჩევნებში მთლიანად ბეჭებზე დაგვედო ოპოზიცია და მოხდება სწორედ ეს ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები დღეს საკმაოდ ისეთი ხმამაღალი და სკანდალური განცხადება შეემატა იმ განცხადებებს რომელიც ისმის ხოლმე ხომ ომთან დაკავშირებით მურმანდუმბაძის განცხადებებს მე ფიქრობ რომ ეს დავამატებ ვაყურებ ახალმა მურმანმა როდესაც თქვენ კითხეთ რომ ეს თქვენი პირადი მოსაზრებაა თუ პარტიის მოსაზრება არ უპასუხა ამ შეკითხვას რაც სწორედ იმას გულისხმობს რომ ეს არის მთლიანი პარტიის და მისი სავარაუდოდ ხმამაღლება შეფასებები ამ განცხადებას ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები მადლობა გიცით რომ მოხდეთ და მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა ამით უნდა დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი პირდაპირ ეთერი შეხვდებით უკვე ორ შაბათს აღმოსთხრაზე შედობიან ღამის გისურვებს ნახოთ. Thank you.